ახალი ჭურჭელი მივიღეთ საფრანგეთიდან, სუსანა, ერთი განახათ რა ხდება ჩვენთან. წარმოუდგენელი ამბავია, მაია. რა ხდება ჩვენ თავს? და დადუმებული ვარ ემოციებით რა. ისეთი სილამაზეებია. დედა, დედა, დედა. ნახე რა ამბავია. ეს უყველა დასაცლელია. ბევრი ყუთია, რა ვიცი, 100-ზე მეტი. რა ჩაის სერვიზებია წარმოუდგენლად ლამაზი. ეს რა არის, მაია, გვაჩვენე? აი მე ნახე რა საყვარელია. მე მინიატურული რაღაცა ყავის ნაკრები. შეხედე. ვიუტენბერგი არის ესეთი გერმანული ქალაქია, მე მგონი. კი, ვიუტენბერგი. გერმანული საიდან იყო საფრანგეთში? არ ვიცი. ლიონიდან ჩამოსული ნივთებია. შეხედე. ბევრი ყუთი არ გაგვიხსნია, რაც გავხსენით. დაუჯერებელი სილამაზეა, ნახე ლიმოჟია როგორია, ნახე. ხორბლები მწვანით, ხორბლებიც გვაჩვენე, მაია. ხორბლები ჩვენი ფავორიტია, შეხედე მაია. ჩვენი არა, შენი. მე ვგიჟდები ხორბლებზე. ამ ჩაის სერვიზს შეხედე. იმის ვარდის კოკრები ნახე სახელურის თავს. ხო. აი ამას შეხედე. სასახურზე. და ეგ მთლიანად ხელით მოხატვაა. რა სილამაზეა. ძალიან ლამაზია. ნეტა ამას რომ ყიდიან უკეთეს რას ყიდულობენ. ლამაზია. ბევრია გატეხილი სამწუხაროდ. ისე გული მისკდება, რომ აი არ ვიცი ამ გაშლის დროს ბევრი ცალ-ცალად რჩება. ნახე რა სილამაზე. ეს ნახეთ? როგორ არ ვნახე, ეგ ოქრო ვნახე. ეს არარეალური სილამაზის. ერთი ამ ყუთს მოვიტან რა არის ამაში. მომკლა დღეს ყუთების ნატარები იქით აქ. მონოგრამები იქნება ეხა მაგაში. აი, ხო გითხარ? საგვარეულო ნივთები. კია, კარგად შეფუთული, მაგრამ მაინც ურევია გატეხილები, გული მიჩერდება. ნახე რა ლამაზი. ეს ამას ნახეთ, ეს არის საავტორო, აი, ავტორის ინიციალებით, ღმერთო რა სილამაზეა. ამას აწერია 1920 წელიო. თუ ის სხვა იყო. უფრო ძველი. ის სხვა იყო. ესენი უფრო ძველია ზურა. ამის პატრონი რომ აკეთებდა ალბათ ეგონა მის დღემში იქნებოდა. შეხედეთ. ისე მონოგრამები როა განუმეორებელია. ძალიან ლამაზია, ძალიან. იცი რომ ემთხვევა ქართველებს ზოგჯერ? ხო. თითქოს მისთვის გაკეთებულა. ეხლა დავშლით ამ ყუთებს და რა თქმა უნდა იქ დიდ მაგიდაზე ბევრი გვაქვს გაყიდული და იქ დავამატებთ. ყოველ დღე დავამატოთ, ჩვენ ეხლა თითო მოდელი ყოველ დღე დავამატოთ. კი, ლამაზად გამოვა იქაურობა. სანამ ეს დაირეცხება, დამზადდება, მოწესრიგდება. დახარისხდება, მოწესრიგდება და გატეხილები ამოირჩევა და ვგიჟდები, არ ვიცი ეს რა არის, ჯერ ვერ შევისწავლე. არარეალური ამბავია. მოიცა, აქეთ იყო ერთი ყუთი კიდე. ამაში რა მაია? შავი თეთრი მონოგრამით. აქეთ შემოიხედე მარიამ რა ამბავია. აი როგორაა გატეხილი. აფსოს. მიხაკებიანი ნახე რა ლამაზია. რა ლამაზ თეფშებია ვარდებით, მიხაკებით. აი ეს არის ძალიან იშვიათი და ცოტა ჩვენი თემიდან განსხვავებული შავ-თეთრი მონოგრამით ნახე. მე არ მომწონს მაგი. დედა რას ამბობს რა? ეს ცალკე რა იქნება ნახა. ხო, რა ვიცი, მე ყვავილებიანი მიყვარს. ამას შეხე. ოჰოჰოჰო. ან რა ფორმა? ეს სუფთა კლასიკა. საითაც გაიხედავ, ნახე რა ხდება, რამდენი ყუთია. საყვარელი. დედა, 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 დედა. როგორც აგვიხსნა სუსანამ, იცლება საფრანგეთის სასახლეები. რატოა ეს ასე, რატომ ხდება? მე ეს რა ლამაზია, ნახე რა ვარდები აქვს ზედ. დედა რა ვარდები. აქეთ იმ ვარდებიანმაც გადამრია. წამომწვევ მარიამ შევხედოთ. ის რო არის წითელი ვარდებით. ინგლისს რო გავს, მაგრამ ინგლისი არ არის. უშ რა კარგებია ესენი. რა მისითხელია ნახე. ნაჭუჭივითაა, კვერცხის ნაჭუჭივით. ესენი ნაკლებია ამას ნახე. ძალიან ბევრი საქმე გვაქვს, მაია, ამას რა დაალაგებს? არ ვიცი. ყოველ დღე გვექნება სამაგიეროდ ახალი სიახლე საჩვენებელი. იცი რა, ახალი ეს ახლა არაა კაი შეფუთული, იმიტომაა გატეხილი ამდენი. არაა კაი შეფუთული. ასე რა ფერ შეიძლება ეს ამხელა გზაზე გამოგზავნოს? უნდა უსაყვედუროდ უნდა. ამას ხა შუაში არაფერი არ უდევს და რა ფერი იქნება მთელი? ნუ მე რა ლამაზია ეს ვარდები. უი, ამას სარძევეც ქონია. ამას რა აწყობს და რა დაალაქებს? როგორი თხელი აქვს ამას ფაიფური, ერთი ნახე რა. ძალიან. ეს იმ ვერცხლის ფერებისაა. იცი რა, იქ მეტია ეტყობა და ცალკე დავტალა. ეს რომლისაა? აა, მაჩვენი. არაა კარგად შეფუთული, არა. არ შეხედე. ამას უნდა ქონდეს ყველა შუაში ფურცელი. რა ფერი შეიძლება ამ სითხელის ფაიფური ასე ჩადო? აა, ამისია, ამისი. არა შენი ჭირი, მე ეს ქალის საქმეა, მე ამაში არ შემიძლია. ამის დახარისხება მე არ შემიძლია. მე არ შემიძლია ამის ახლა ამის დაცლა და მოლაგება არ შემიძლია შენ გენაცვალე. მე შემიძლია გადაგიტანო, გადმოგიტანო, მოგემსახურებით. რა გინდა მშვენივრად მოგვეხმარეთ დღეს და მეტი რა. კი მოგეხმარეთ, მაგრამ ახლა ამას მე ვერაფერს ვერ ვიღებ. შეხედე. ამ შეკვრებს მე რა უყურებ. არაა კაი შეფუთული. გულნატკენი ვარ, იმდენი რამე გატეხილია. რა ფერ შეიძლება ამ ჭურჭლის დალეწვა? შეხედე რა სილამაზე. ეს მონოგრამები ნახეთ? რომელი მაია მაჩვენე? ეს არ გაგვიხსნია ჯერ. ოქროებით. ოჰო ჰო ჰო. ჰო. აი ეს შეიძლება ითქვას, რომ არის ერთეული ამბა. ერთეული აბა რა არის? სადაა ახლა ეს ჭურჭელი? არ ვიცი ახლა აქ ჩამოტანილს ნუღარ გავტეხავთ, ისე ვქნათ, რომ აქ ჩამოტანილს მაინც მივხედოთ. ეს ჰავილენდია. ეს ნახე რა სინაზეა. აი ეს მარიამ, შეხედე. და თეფშები როგორი ფორმისაა. ეს რა ნომრებია? გაუქციონის ნომრები აქვს მაია? რა თქმა უნდა. ეს არა, სუზანა მითხრა ესე შენ გონია ყრია სადმე, აუქციონის ნივთებია. ეს ნივთები, არსად არ ყრია. აი ჰავილენდი მარიამ, გაწადია კიდეც. ამან გადამრიათლა. ამას შეხედე. რა როგორი ვარდები აქვს, მაგის გადახატვა შეიძლება. მე ვფიქრობ, რომ ამ ჭურჭელმა აქ დაიბრუნა ახალი სიცოცხლე ეხლა. ჭურჭელი და ეს ფაიფური და ბაღი უკვე განუყოფელი განუყოფელი ნაწილი გახდა. რა ამბავია, რამდენი თეფში ახლავს? შეხედე რამდენი თეფში ახლავს ამ ერთ სერვისს. ბევრი, არ ვიცი შენი ჭირი მე. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. მე გვერდზე დაგვჯდები, ეგრე ყავას დავლევ, არ შემიძლია. მთელი ზაფხული გამოდის, რომ ჩვენ გვექნება დიდი გამოფენა, იმიტომ რომ მოდის და მოდის, კიდე მოდის ახლა. 125 კიდე მაქვს ჩალაგებული. ამის ფორმები ნახე, მარი. დიდ მაგიდაზე გვაქვს გაშლილი, მობრძანდით, თუ ვერ შეძენას ვერ შეძლებთ, ნახეთ. ისიამოვნეთ. რა ნაზია რა. ძალიან, ძალიან ამას შეხედე. ამას შეხედე. ის გატეხილები მომეცი ცალკე დავალაქებ.